მოგესალმებით, უყურებთ კურიერს 12 საათზე, ახალ ამბებს იზი ბურნაძე გააგაცნობთ. რატომ ვერ იმართება საქართველოს-ჩეხეთის მატჩი დინამო არენაზე? საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია იმ დოკუმენტს ასაჯაროებს, რომელიც დინამო სტადიონის ადმინისტრაციისგან მიიღო და მიზეზებზე საუბრობს. წერილში საუბარია, რომ ერთ-ერთი იარუსი დეტალურ შემოწმებას საჭიროებს. ფედერაციამ კი გადაწყვეტილება სწორედ ამ პასუხზე დაყრდნობით მიიღო. დოკუმენტი, რომელიც 6 აგვისტოთი თარიღდება, ერთ-ერთ მედიაში არასრული შინაარსით გავრცელდა, სადაც იარუსის შემოწმების საჭიროება ნახსენები არ არის. სწორედ ამიტომ ფეხბურთის ფედერაციამ ოფიციალური წერილი გაასაჯაროა. ბანო გავაშელი მუშაობს თემაზე, რომელიც გვერდება პირდაპირ ეთერში. ბანო, რა წერია დოკუმენტში და რა განცხადება გაკეთდა ფედერაციაში? დიახის მთავარი კითხვა კვლავ არის ის, თუ რატომ მიიღო საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ნაკრების, ეროვნული ნაკრების მორიგი მატჩები გაიმართოს მიხეილ მესხის სახელობის საფეხბურთო მოედანზე და არა დინამო არენაზე, რომელსაც რეალურად შეუძლია უმასპინძლოს ბევრად უფრო მეტ მაყურებელს და მოახერხოს მათი მოედანზე განთავსება. თუმცა ამასთან დაკავშირებით, დღეს მიზეზებთან დაკავშირებით ისაუბრა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილმა. დეტალურად განმარტა მიზეზები და მან ასევე მედიასთან დღეს გაასაჯაროვა დოკუმენტი, რომელიც თარიღდება 6 აგვისტოთი და სადაც კონკრეტულად არის საუბარი იმის შესახებ, რომ დინამო არენას ერთ-ერთი იარუსი ჭირდება დეტალური შემოწმება, რის გამოც ვერ მოხერხდება ამ იარუსზე მაყურებლების განთავსება. ეს არის კონკრეტული მიზეზი, რის გამოც მიიღო ფეხბურთის ფედერაციამ გადაწყვეტილება ცვლების შესახებ და ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც უკავშირდება ამ ცვლილებას. კონკრეტულად ეს ფაქტი, ეს განმარტება საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას აქამდეც ჰქონდა გაკეთებული, თუმცა აქტუალური საზოგადოებაში ეს კითხვა კვლავ გაჩნდა მას შემდეგ, რაც ერთ-ერთ მედია საშუალებაში გავრცელდა ანალოგიური დოკუმენტი არასრული ინფორმაციით. როდესაც ჩვენ ქონდა კომუნიკაცია სტადიონის ადმინისტრაციასთან, მათგან მივიღეთ როგორც წერილობი, ასევე სიტყვიერად დასტური, რომ ამ მდგომარეობ ამ წუთისთვის მათ არ შეუძლიათ სრული ტევადობით მოგვცეს სტადიონი. ეს არის ოფიციალური თამაში, სადაც რომელიც ტარდება UEFA-ს ეგიდით და შესაბამისად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ UEFA-ს უნდა ქონდეს ყველანაირი დოკუმენტი, უნდა ქონდეს ინფორმაცია სტადიონთან დაკავშირებით, რამდენად უსაფრთხო არის ეს ყველაფერი და ინფორმაცია, რომელიც ჩვენ გვაქვს ადმინისტრაციიდან, მათი ინფორმაციიდან ეს ყველაფერი არ ჩანს. ცხადია, რომ ეს პრობლემა არის მხოლოდ ის, რომ მეორე იარუსი გამოვიყენოთ, რაც არასერიოზული არის. არ ამგონია, რომ ის მცირე ჯგუფი, რომელიც ამ თემაზე სპეკულირებს, საერთოდ არ ფეხბურთი აინტერესებს ჩვენ ქვეყანაში, ან ხალხი და ზოგადად რამე აინტერესებს. ამიტომ მათ თავიანთი დღის წესრიგი იგი აქვთ, რაც სამწუხაროა, თუმცა კიდე ერთხელ და შეგვიძლია დავადასტუროთ, სტადიონის ადმინისტრაციიდან მოვიდა ჩვენთან წერილი და მათ ასევე სიტყვიერად ქონდა მათთან საუბარი, თუმცა არსებობს წერილი, სადაც ისინი საუბრობენ ამ პრობლემასთან დაკავშირებით. შესაბამისად, თუ რამე სხვა წერილი მიცეს და სავარაუდოდ რაღაც სხვა წერილი აქვს ადმინისტრაციას მიცემული ტელევიზიისთვის, ჩვენთვის ეს უცნობია. ჩვენ შეგვიძლია დავადასტუროთ ის, რომ არსებობს წერილი, რომელიც გამოგვიგზავნა ადმინისტრაციამ, სადაც საუბრობენ იმ პრობლემასთან დაკავშირებით, რა პრობლემაც არის ჩვენთვის ყოველთვის ცნობილი პირველი იარუსთან დაკავშირებით. ბუნებრივია, ჩვენ დავამყარეთ კომუნიკაცია დინამო არენას ხელმძღვანელობასთან, ადმინისტრაციასთან და ჩვენ ველოდებით მათ ოფიციალურ განმარტებებს საკითხთან დაკავშირებით, რასაც უკვე მოგვიანებით შემდგომ გამოშვებებში შემოგთავაზებთ. მადლობა, წერილის შინაარსი გაგვაცნო ვანო გავაშელმა. ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ვრცელი ანგარიში ქვეყნის დიპლომატიური უწყება დემოკრატიის ეროვნულ ფონდს ბრალდებებს უყენებს. ანგარიში ნათქვამია, რომ დემოკრატიის თავისუფლებისა და ადამიანის უფლებების საფარქვეშ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დემოკრატიის ეროვნული ფონდი სხვა ქვეყნების წინააღმდეგ ჩარევისა და დივერსიისთვის გამოიყენა, რამაც უხეშად დაარღვია სხვა ქვეყნების სუვერენიტეტი, უსაფრთხოებისა და განვითარების ინტერესები. ასევე უხეშად დაარღვია საერთაშორისო სამართალი, საერთაშორისო ურთიერთობების ძირითადი ნორმები, მსოფლიო მშვიდობა და სტაბილურობა.
Չինեթի Սագարյո Սակմետա Սամինիստրու աղնիշնավս, ռոմ արձերտ կվեղանաս արշե ուզլիա գամոյիղենոս դեմուկրատիա դա ադամիանի սուպլեբեպիս խվակվեղնեպիս սուվերենիտետիս շելախույս մած Սաշինաո Սակմևշի չարևիսադա իտեոլոգի Սակարտոլոշի ուծխորի ագենտեպիս կանոն պրոյքտիս ծինաղմդեք սապրոտեստու ակցիևս։ Նեդի դիդի խանի ամխարս ուջերս անտի չինուր օրգանիզացիասմ Սոպլիո ույգուրեպիս կոնգրեսի Սաշուալոց լեուրի դապինասաբիտ 5 միլիոնի ամերիկուլի դոլարի դան 6 միլիոն ամերիկուլ դոլարամդ է, նեդմա պինասուրի դախմարեբա գավուծիա հիդայետ բելի մեդիիս տասա կոմպլեկտ էպլատ, ռոմելից միզնադի սախավ դա դայիցուաս ադամիանի սուպլեբեպի դա կանոնիս ուզենա ես ոբադամ խարի դա ուջիրոս սիտկույս տավի սուպլեբաս։ Ստիվեն Կինզերմա New York Times-իս խոպիլմա ռեպորտիորմա ատոբիտ միլիոնի դոլարի իսետի սոցիալուրի մեդիիս պլատֆորմեպշի դախարջա, ռոգորիցա վեիսբուկի, իկսի դա ինստագրամի։ Դեզինպորմացիիս գասարձել էբլադ Ուկրայինաշի էթնիկուրի կոմպլիկտիս գասամծուավ ուծխադա դա ծախալիսա, Սակարտոլոշի ուծխորի ագենտեպիս կանոն պրոյքտիս ծինաղմդեք սա պրոտեստու ակցիևի։ Չինետի Սագարյո Սակմետա Սամինիստրոս վրձելա անգարիշ շեպասեբեբի մոխվատ պիլիշի ծմարդոլ գունչի ա Չինետ Սագարյո Սակմետա Սամինիստրոս կանցխադեպամդեց չունետույս կարգադ իղոցնովդուլի թուրաստարմուատգիս նեդի դարոյիս մոգմետեպս ագերուկո որմուծցելիցած զմետիա ամերիկիս խելի սուպլեպիս դապինանսեպիտ, մա չորիս կոնգրեսի սասիգնեպեպիտ, դա իս բունեպրիվի է մոգվետեպս տա ավցելեպս դեմոկրատիաս, ինգարատ ռոգորադաց ես շետիս ամերիկիս խելի սուպլեպիս դա խաղխիս ինտերեսին, ամաշի գասակույրի առապերիա, ամերիկա դիդի սախելցիպուա, մաս ավս մուդմի ինտերեսևի, մա չորիս գեղոպոլիտիկուրից, չոնց ուրոտ գասակույրի դա դասանանի արոմ, ձլիախ շիրատ էքստրեմիստուլի կարտուլի ինջոյումիս ուկան, չոնց վածտեմիտ Հունցա մողուծոտևդի չույնս ամերիկալ պարտնիորեպս, սեր ուրգությամ ալտորիտետլ որգանիսացիս ու թավիշ էի կաոս ասետ տիպիս որգանիսացի էվ իսխելշեց խովիսական, հատգան մատի մավնեպլուբով պիկրով ամերիկիս մուդում Հորիզոնտ ալուրի անգարիշ վալդեպուլեպիս ինդեկսիտ Սակարտոլոմ ախալի իստորևուլի մակսիմումի դապիքսիրը դը թերտմեցլիանի պրոգրեսիտ Մսոպլիոշի մեշվիդի ադգլզիա։ Չույն մակվեղանամ շեպասեպիս Սոպլիո ռեյտինգշի աս մեշվիդի ադգիլսի կավեպտա։ Շեմ դգոմ թերտմեցլիան պերիոչի Սակարտոլոմ Սոպլիո ռեյտինգշի ուրմուծտաց խրա ադգիլիկ տացինավուտա։ Որյատաս ուծտասամիցլի շետեգեպիտ Սակարտո� զեմետի կորդինատորի դա ուտխի աթասամդ է եկսպերտի Սոպլիոս մասշտաբիտ։
Opozitsiis sarchevno gegmebi da mushaoba ertianobis sakitxze natsionaluri mozdraoba armalavs rom evropul sakartvelostan molaparakebebi mimdinareobs. Isev gadaikveteba tu ara qopilebis politikuri gzebi tsina sarchevnot es tsnobili dges natsionaluri mozdraobis khrilobaze gaxteba. Levan Pantskhava uertteba kurieris pirdapir eters temis detalebit. Levan, ras ambobin partiashi da rogor pasteba opozitsiis gegmebi martvel gundshi. Partiis qrilobat dges sagamos aris chanishnuli sore damis shemda gvetsodineba damatebiti detalebi tu ra gadatsqotilebas miigebs natsionaluri mozdraoba chon uke vitsit rom or sakitxtan dakavshirebit miigeben gadatsqotilebas delegatebi es ekheba partiis ase rom vtkvat gafartuebis sakitxs da tanamdeobaze dabrunebas qoba naqopi asi romelits prezidentma tsarudgina mis partias chon movisminet gushin tina bokuchavas განცხადებაც ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა პარტიის ლიდერი არასახელებს თუ ვინ შეუერთდება პარტიას და რა ფორმით მოხდება ოპოზიციური პარტიის ასე რომ ვთქვათ გაფართოება, თუმცა დაადასტურა ეს ფაქტი, რომ კობა ნაყოფია ბრუნდება თანამდებობაზე. მაყურებელმა უკვე იცის, რომ გასული წლის თებერვალში კობა ნაყოფიამ პოლიცსაბჭოს თავმჯდომარეობის პოსტი მას შემდეგ დატოვა, რაც პარტიაში ახალი მენეჯმენტი მივიდა. Тен хонда молапаракебеби საზოგადოებისთვის ნობელ პირებთან, მათ შორის ჰქონდა მოლაპარაკებები სხვა პოლიტიკურ პარტიებთანაც და ჩვენ უახლოეს მომავალში ვიხილავთ სხვა აკადემიური სფეროს წარმომადგენლებს, ვიხილავთ ასევე პოლიტიკურ პარტიასაც და ეს გაერთიანების პროცესი რა თქმა უნდა გაგრძელდება იქამდე, სანამ ჩვენ სტრატეგიულ მიზანს არ მივახცევთ, ანუ არც ერთი ხმა არ დაიკარგება ამ მრჩევლის პროდასავლელის ამ გადამწყვეტ არჩევნებზე. ნაცმოძრაობის გაფართოების საკითხს ეხმაურებიან ქართული ოცნების ლიდერები, როგორც მართველ გუნდში აცხადებენ, ვინც არ უნდა გაერთიანდეს ამ პარტიაში, ქართველ ამომრჩევლებს უკვე გადაწყვეტილება მიღებული აქვს და ქართველი ხალხი მხარს დაუჭერს ოქტომბრის არჩევნებში მშვიდობასა და ერთიანობას ქვეყანაში. ნაცმოძრაობის დაშლა, დანაწევრება, შემდეგ ისევ შედუღაბება არახალი, ხო? ეხლა ჩვენ განსხვავებულ პერიოდში ვადევნებთ თავს, როგორ დაიშალა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ანასხლეტის ევროპული საქართველოს ეს დაჯგუფება და ის რაღაცა ჩამოყალიბდა მისი ერთი ნაწილი, მცირე ნაწილი ფედერალისტებად. ის რაც შეეხება კობა ნაყოფიას დაბრუნება არ დაბრუნებას, მე უკვე კოლექტივ ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესები და კოლექტივ ნაციონალურ მოძრაობაში ბუნებრივია ლეოცი გულისხმობა და გახარია თავის პატარა გახარიებით მიმდინარეობს პროცესები, რომელიც მაგონებს კუბიკ რუბიკის თამას, ასეთ ცნობილი სათამაშო. საკითხავ როგორც ის არის ეს კუბიკ რუბიკი ხლა ამათ ხელშია, რომელიც ბრინჯივით არიან დაბნეული ქართულ პოლიტიკურ ლანდშაფტზე თავისი გამოუვალი მდგომარეობის და გამო, თუ ეს კუბიკ რუბიკი ხელთუყრია ვიღაცა სხვას ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ, ფარგლებს გარეთ და ისtildeობს გააწყოს რაღაცნაირად ესეთი მოზაიკა, რომელსაც შეაჩერჩებს ქართულ ამორჩევლს და ბოდიში ამ ჟარგონისთვის ქართული ამორჩეველი აღარ შეშჭავს არც ერთ ფერში ნაციონალურ მოძრაობას. არ მიიღებს, გინდა მწვანე იყოს და ახალი, გინდა იყოს მჟავე და ძველი, სულ ერთია ქართველი ხალხის მეხსიერებაში მყარად და მკაფიოდ არის ჩამჯდარი, რომ ეს არის მწვალებელი ძალა და მათი ტრანსფორმაციები და ნიანგის ცრემლები არის აბსოლუტურად ფუჭი. ამ ორ საკითხთან დაკავშირებით კონკრეტულ გადაწყვეტილებებს დელეგატები დღეს საღამოს მიიღებენ, ამის შესახებ ნაციონალური მოძრაობის ყრილობის შემდეგ გახდა ცნობილი და თინა ბოგუჩავა მისაუბრა პარტიის გაფართოებასა და კობა ნაყოფიას თანამდებობაზე დაბრუნების შესახებ. მადლობა ოპოზიციის გეგმები და შეფასებები ლევან ფანცხავამ გაგვაცნო. რაც შეეხება უცხოეთის სიახლეებს, კურსკის ოლქში საომარი მოქმედებები გრძელდება უკრაინის ჯარი რუსეთში 1150 კვადრატულ კილომეტრ ტერიტორიას და 82 დასახლებას აკონტროლებს. ოლქში უკრაინის ძალება მდინარე სეიმზე ხიტი აფეთქეს, რის გამოც რეგიონში რუსეთისგან იზოლირებული აღმოჩნდა. შეწყვეტილია რუსი სამხედროების მომარაგებაც. უკრაინის პრეზიდენტის ოფისის მრჩეველმა განაცხადა, რომ საომარი მოქმედებების მიზანი კრემლის მოლაპარაკებებში ჩართვის იძულება. ხედავთ, რომ ოკუპანტს დანაკარგები აქვს, ეს ჩვენი თავდაცვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. საუბარია იმაზე, რომ რუსეთის მომარაგების ხაზები დავანგრიოთ და ოკუპანტის რეზერვები გამოვფითოთ. რუსეთის ყველა პოზიციას მაქსიმალური დანაკარგი უნდა მივაყენოთ. ახლა ამას ვაკეთებთ. ძალისხმევის და გაუტეხელობის გამო ჩვენს ყველა მეომარს მადლობას ვუხდით. მთავარსარდალმა სირსკიმ დონბასში, ტორეცკის და პოკროვსკის საბრძოლო მიმართულებებზე ჩვენი თავდაცვის მიზნების შესახებ მომახსენა. მოისმინე კურსკის ოლქში ჩვენი წინსვლი შესახებ. ჩვენი სამხედრო მოქმედებების ზონაში რუსი სამხედროების ლიკვიდირებას ვახდენთ.
ისრაელი ვითარება ახლო აღმოსავლეთში, ცხაზის სექტორში ისრაელის იერიშებს 59 ადამიანი ემსხვერპლა. ისრაელის ძალებმა ჯაბალიას დევნილთა ბანაკი დაბომბეს, ამ დროისთვის ადგილზე სამაშველო ოპერაცია მიმდინარეობს. ისრაელის მთავრობამ ღაზის სამხრეთი ნაწილიდან ევაკუაციის ახალი ბრძანება გასცა. მედიატორების განცხადებით კი დოჰაში გამართული მოლაპარაკებები ცეცხლის შეწყვეტის შესახებ პოზიტიურ და კონსტრუქციულ რეჟიმში მიმდინარეობდა, თუმცა თავად ჰამასი და ისრაელი აღნიშნავენ, რომ პოზიციების დაახლოება ვერ შედგა. მოლაპარაკებების შემდეგ კვირაში ეგვიპტეში გაგრძელდება. თურქეთში იზმირის პროვინციაში ტყის ხანძარს ებრძვიან, რამდენიმე რაიონში გამოცხადებულია ევაკუაცია, დამწვარია საცხოვრებელი სახლები და ავტომობილები. ცეცხლის ქრობის პროცესს ძლიერი ქარი აფერხებს. ოპერაციაში 5 თვითმფრინავი, 15 ვერტმფრენი, 10 სახანძრო მანქანა და სხვა ტექნიკაა ჩართული. გადაკეტილია სტიქიის ზონისკენ მიმავალი რამდენიმე ავტომაგისტრალიც. დაავადებათა პრევენციისა და კონტროლის ევროპული ცენტრი მაიმუნის ყვავილის ინფექციის გავრცელების რისკის შესახებ განცხადებას ავრცელებს. უწყებამ რისკ ჯგუფად ის მოგზაურები დაასახელა, რომლებიც აფრიკის იმ რაიონებში იმყოფებოდნენ, სადაც ინფექციის გავრცელების შემთხვევები დაფიქსირდა. ჯანდაცვის უწყების მიერ გავრცელებული მონაცემებით, ევროპასა და აფრიკას შორის მჭიდრო კავშირის გამო დაავადების შემთხვევა შესაძლოა ევროპაშიც იფეთქოს. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მაიმუნის ყვავილის ინფექციის გავრცელების გამო საერთაშორისო მასშტაბის საგანგებო მდგომარეობას გამოაცხადა. დაბრუნდეთ საქართველოში. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურმა საძიებო სამაშველო ოპერაციების ეფექტურობის გაუმჯობესების მიზნით კიდევ 6 ახალი სწრაფმავალი სამაშველო კატარღა შეიძინა. ქალაქ ბათუმში საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ხელმძღვანელმა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეს და ქალაქ ბათუმის მერს ახალი კატარღები დაათვალიერებინა და ტექნიკური შესაძლებლობები გააცნო. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს დღეს კიდევ დამატებით 6 სტრაფმავალი კატარღა შემოემატა, რომელიც აღჭურვილია სპეციალური ტექნოლოგიური საშუალებით, რაც გამოიხატება სკანირების აპარატით. ასევე აღნიშნული კატარღა გამოიყენება როგორც მტკნარწყლებში, ასევე მდინარეში სამაშველო ღონისძიებებისთვის. ჰქონდა შესაძლებლობა დაგვეთვალიერებინა ახალი სამაშველო სტრაფმავალი კატარღები, რომელიც დიდი შენაძენია და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ტურისტული სეზონის წარმატებით ჩატარებისთვის, მაქსიმალური უსაფრთხოება ჩვენი სტუმრებისთვის და ძალიან მიხარია, რომ ყოველდღიურ რეჟიმში, პრაქტიკულად ყოველ სეზონზე ახალი ტექნიკა ემატება სამაშველო სამსახურს. ჩვენს მაშველებს კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაუხადოთ. დღის ყველა სიახლეს გაიცანით რუსთავი ორიჯიზე. კურიერი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.